გამარჯობა ტელესკოლის ძირფასო მსმენელებო. მე ვარ მიშა ჩიკვილაძე, მიშა მასი 35 საჯარო სკოლის დირექტორი. დღეს ჩვენ საუბარი გვექნება ერთ ძალიან საინტერესო თემაზე, რომელმაც 19 საუკუნის ქართული ლიტერატურა პირდაპირ ააფეთქა. ეს ამბავი საინტერესოა იმით, რომ სრულად ახალგაზრდა ილია ჭავჭავაძემ 1961 წელს, ის 23 წლის იყო, დაწერა სტატია ჟურნალ „სისკარში“. სტატიას სახელად ერქვა 2-3 სიტყვა თავად რევაზ ერისთავის კაზლოვიდან შეშლილის თარგმანზეთ, სადაც ილია ჭავჭავაძემ ძალიან საინტერესო მოსაზრებები გამოთქვა იმის თაობაზე, რომ ეს თარგმანი სრულიად მდარე იყო და ამ თარგმანში ისევ და ისევ გამოყენებული იყო ის არქაული ძველი სიტყვები, მეტყველება, რომელიც გაუგებარი იყო იმ დროის საზოგადოებისთვის. გაუგებარს ვერ ვიტყვით, მაგრამ ნახეთ როგორი რამ არის ამ პერიოდში, ისევ და ისევ დამკვიდრებული არის ანტონ კათალიკოსის მიერ შექმნილი სტილის თეორია. რას ნიშნავს სტილი? ანტონ კათალიკოსი ეს უდიდესი მოღვაწე იყო. იგი იყო ვახტანგ მეექვსის ძმის, იესეს შვილი და ირაკლი პირველის, ერეკლე პირველის ასევე ნაზარალი ხანის შვილიშვილი. და წარმოიდგინეთ, რომ ეს კაცი იყო საქართველოს კათალიკოს პატრიარქი. თუმცა განდევნილი საქართველოდან თავისი ევროპული მოსაზრებებით, იმიტომ რომ ის იყო კაპუცინების ბერების ძალიან ახლო მეგობარი და ფიქრობდნენ, რომ მან ფარულად, ანუ იდუმალად გალათინება მოინდომა. გალათინება ამ შემთხვევაში არის კათოლიციზმი. და იგი განდევნილი იყო რაღაც პერიოდში ეკლესიიდან და ამის გამო საქართველოში კათოლიკების დევნაც კი დაიწყო. მაგრამ შემდგომში ერეკლე მეორემ ჩამოიყვანა ანტონ კათალიკოსი, ერისკაცობაში იგი თეიმურაზი იყო და ისევ და ისევ იგი ქართლის კათალიკოსად აკურთხეს და მისი შემოქმედება დაეფუძნა ქართული ენის შესწავლას, ქართული ღვთისმეტყველების შესწავლას, ქართული ისტორიის შესწავლას, ქართული საბუნებისმეტყველო საგნების შექმნას. იგი იყო პირველი ადამიანი, რომელიც ფიზიკის ლექციებს ატარებდა ფაქტიურად და გაკვეთილებს, რაც საქართველოში სრულიად წარმოუდგენელი იყო. ეს იყო განათლებულის ადამიანი, მაგრამ მას ჰქონდა შექმნილი სტილის თეორია. რას ნიშნავს ეს სტილის თეორია? არსებობს სამი სტილი. ეს არის მაღალი, საშუალო და დაბალი. მაღალი სტილით უნდა ესაუბრათ იმ ადამიანებს, რომლებიც საუბრობდნენ ღვთისმეტყველებაზე, ფილოსოფიაზე, ან თქვათ ხოტბას ასხავდნენ მეფეებს, ოდას უძღვნიდნენ ღმერთს და ასე შემდეგ. ეს იყო მაღალი სტილით საუბარი და მაღალი სტილით მეტყველება. საშუალო სტილის ფორმა იყო თხრობითი, ანუ ისტორია უნდა მოეყოლათ, თქვათ, საშუალო სტილი. ხოლო დაბალი სტილი იყო ჩვეულებრივი ყოფითი, თქვათ, ვაჭრობაში, მუშაობაში, აი ასეთი საუბრები და მეტყველება. ძალიან რთული იყო მაღალი სტილის გაგება. აი, როდესაც ილია ჭავჭავაძემ ამაზე თქვა უარი, ფაქტიურად, როდესაც კოზლოვიდან შეშლილის თარგმანს მან უწოდა მდარე და თქვა, რომ ქართული ენის დაცემას არავის ვაპატიებთ, იმიტომ რომ ჩვენმა წინაპრებმა სამი ღვთაებრივი საუნჯე დაგვიტოვეს: მამული, ენა და სარწმუნოება. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ილია ასეთ ამას ამბობს: თვით მშობელ მამასაც არ ვაპატიებთ ჩვენი მშობლიური ენის შეურაცხყოფას, თვით მშობელ მამასაც. ნახეთ ეს ფრაზა შემდეგ ჩვენ გამოგვადგება მერე. ამას მოყვა საკმაოდ ესეთი რეაქცია მკვეთრი და პირველი კაცი, რომელიც ამას გამოეხმაურა, ეს იყო სარდიონ ალექსი მესხიშვილი და მასთან ერთად ბარბარე ჯორჯაძე, ეს ცნობილი ქალბატონი. თუმცა ბარბარე ჯორჯაძე, ეხლა ვერ ვიტყვით, რომ პირდაპირ მამათა და შვილთა ბრძოლა დაიწყო ამ შემთხვევაში. ეს არის ბარბარე ჯორჯაძე, ილია ჭავჭავაძე რამდენიმე, ანუ 3-4 წლით უფროსი იყო.
მაგრამ ის მხარს უჭერდა სწორედ აი ამ ანტონ კათალიკოსის მაღალი სტილის ვერსიას. Და როდესაც დაიწყო ილია ჭავჭავაძის კრიტიკა იმის გამო, რომ ილია ჭავჭავაძემ ასეთი რამ დაწერა და თან არ გამოიყენა ის ასონიშნები, გრაფემები, რომელიც ანბანის 38 გრაფემაში იყო მოქცეული, ხუთი ესეთი ასონიშანი ამოიღო ილია ჭავჭავაძემ ქართული ანბანიდან და არც გამოიყენა სწორედ აი ამ სტატიაში. ამაზე ძალიან აღშფოთებული ბარბარე ჯორჯაძე პირდაპირ იწყებს ილია ჭავჭავაძის განკითხებას. მაგრამ ნახეთ როგორი არის ილია ჭავჭავაძე ეუბნება ასეთ რამეს. მე თქვენ ახლა წაგიკითხავთ რა უთხრა ილია ჭავჭავაძემ. აბა ქალბატონმა მოისმინოს ასეთი რამ. არჩილ კახიებრ, ბალასანკინა მოებრ, ყარანფილ ვარდებს, იაკოს ყაყაჩოებრ, ტოკ კიპარისებრ, ია შამპასოსანისებრ. აი რა არის ესო იკითხა ილია ჭავჭავაძემ. ამ დროს ეს არის არჩილ პირველის ხოტბა და არჩილ პირველის, ანუ მეფე არჩილის ოდა, რომელიც ეძღვნება მას. ნახეთ როგორი არის, სრულიად გაუგებარი არის აი ეს მაღალი სტილით საუბარი. გავიდა რაღაცა პერიოდი და 1870-იან წლებში უკვე მოხდა ასეთი რამ. ჩამოვიდა საქართველოში ალექსანდრე პირველი იმპერატორი, რომლისთვისაც უნდა ეთხოვა თავადაზნაურობას უნივერსიტეტის გახსნა. მაგრამ როდესაც მიართვეს ადრესი, ადრესი არის აი ეს წერილობითი თხოვნა, ასე ქვია, ამ წერილში აღმოჩნდა, რომ თხოვდნენ არა უნივერსიტეტის, არამედ კადეტთა კორპუსის, ანუ სამხედრო სასწავლებლის დაარსებას, რაზეც ილია ჭავჭავაძე ძალიან განრისხდა და მან დაიწყო უკვე აი ამ ადამიანების, რომლებმაც ეს ადრესი შეცვალეს, ამ ადამიანების ძალიან სერიოზული კრიტიკა. კრიტიკა არა მხოლოდ კრიტიკა, არამედ ეს იყო სატირული ლექსები, რომლითაც ფაქტიურად მათი არა მხოლოდ გონებრივი შესაძლებლობები, არა მხოლოდ საზოგადოებრივი ღვაწლი, არამედ პირადი, ანუ ფიზიკური ნაკლიც კი იყო წარმოჩენილი. მათ შორის, ესე იგი, ეს ადამიანები იყვნენ რევაზ ანდონიკაშვილი, გიორგი მუხრანბატონი, იასე ჭავჭავაძე და სხვანი და სხვანი, ივანე მუხრანბატონი, პლატონი ოსელიანი, ეს ცნობილი მეცნიერი. და მათ შორის იყო ასევე იმ დროისათვის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი კაცი და იმ დროისათვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა საქართველოს ისტორიაში, ეს არის გრიგოლ ორბელიანი. გრიგოლ ორბელიანს ასეთი რამ უძღვნა ილია ჭავჭავაძემ. მოხუცია იგი ჯმუხი, პირად ბადრი ტანდაბალი, საქმით წმინდა გულხუნვალე, სიტყვა ტკბილი ჭკვამაღალი, ძველთაგანა ეგღა დარჩა, გზნობით სავსე გონიერი, მაგრამ გაუბედავია, თუმცა უყვარს თვისი ერი. ის ძველის და ახლის შუა შემაერთავი ხიდია, მაგრამ ამ კარგსაც ქვეყანა ზოგჯერ ფეხებზე კიდია. ნახეთ როგორი არის, ილია ჭავჭავაძემ ბოლომდე არ გაიმეტა ეს კაცი. მაინც ამბობს, რომ ეს არის ძველსა და ახალ შორის ხიდი, იმიტომ რომ გრიგოლ ორბელიანი ამ დროისათვის ძალიან გავლენიანი ადამიანი არის. მაგრამ სწორედ აქ იქუხა გრიგოლ ორბელიანმა, რომელმაც პირდაპირ შეურაცხყოფად მიიღო და მართლა შეურაცხყოფელი იქნებოდა ეს და დაწერა პასუხი შვილთა, სადაც ასეთ რამეს წერს: ჰე განუსჯელნო უმადლო შვილნო, საუბედუროდ ცუდრო შობილნო, სადღაც მიმალმით როტა კნავით, გაბოროტებით, რათა სწევთ მამათ, უკადრისობით და უმეცრებით. ნახეთ, პირდაპირ უმეცრებს უწოდებს, მაგრამ შემდეგ უფრო და უფრო გადადის მათ შეურაცხყოფაზე. ამბობს, რომ ჩვენ მოგელოდით, რომ ჩამოხვიდოდით განათლებულები, რომ დაარსებდით სასწავლებლებს, მაგრამ მოხვედით და რა, უარყავით ღმერთი, უარყავით წარსული, უარყავით გმირები, შეურაცხყოფა მიაყენეთ ქართულ წარსულს, შეურაცხყოფა მიაყენეთ ენას და ამბობს ასეთ რამეს: რა ენა წახდეს, ერი დაეცეს, ხო? და წმინდა ტაცარს ჩირქი უნდა მოეცხოს, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდები დღეს სრულიად სხვა მიმართულებით მიდიან და სრულიად სხვა ფასეულობებით აფასებენ თავიანთ წარსულსა და თავიანთ აწყოს, ასევე მომავალსაც. უნდოდათ თითქოს რომ სტამბით, აი ნახეთ როგორი არის, სტამბით მოფინოს სწავლა მამულსა, აღდგენ მწერლები, ჟურნალისტები, ვაი საბრალოს, ვაი ჩვენ ენას,
მათ უსწავლელთა ცრუ რუსთაველთა სულ წაგვიბილწეს ენა მდიდარი, ენა მაღალი, მის ზალი მადლი, უწყალოდ წახდა უწმინდურთ ხელში. Და ერის ცხოვრება მისი დიდება, მის ისტორია დაცულ არს ენით, რა ენა წახდეს, ერი დაეცეს, წაეცხოს ჩირკი ტაძარსა წმინდას. Რა იქნება მომავალი ამის? Როგორი იქნება საქართველოს ბედი, თუ დაიკარგება ენა? Იმიტომ რომ ენა არის პირველი ნიშანი ეროვნულობისა. Იმიტომ რომ ენა არის არეალი, საცხოვრებელი და არა მხოლოდ შემოხაზული საზღვრები. Აი, რომელ ენაზეც საუბრობს ერი, მისი საზღვრებიც, აი, თავდება, სადაც მისი ენა აღარ მოქმედებს და მისი ენა აღარ არის. Ამიტომ გრიგოლ ორბელიანს მიაჩნია, რომ ამ ახალგაზრდებმა დაღუპეს საქართველო. Და სწორედ ასეთი ცუდი სიტყვებით მიმართავს: კოღო ბუზებო და აკაკიებო ბაკაკიებო და ასე შემდეგ. ეს ძალიან რთული პერიოდი იყო საქართველოს ისტორიაში, ამას გამოეხმაურა აგაგი წერეთელიც, რომელმაც საერთოდ შეურაცხყოფელი რაღაც დაუწერა გრიგოლ ორბელიანს, ეს არის ხარაბუზა გენერალს, და იქაც უმძიმესად არის დახატული გრიგოლ ორბელიანის ცხოვრება და შემოქმედება. Მით უმეტეს, რომ თვითონ ხარაბუზა აგაგი წერეთელს, კარგად წერეთელმა იცის, რომელი მწერიც არის, ეს არის ფუნაგორია მწერი, ხოჭო, რომელიც მხოლოდ ფუნას აგორებს. Და შემდეგ უკვე მომავალში, როდესაც აგაგი წერეთელი წერს ხარაბუზას და ფუტკარს, იქაც სწორედ აი ესე არის გამოხატული, რას აკეთებს ფუტკარი და რას აკეთებს ხარაბუზა. Ანუ ფუტკარი შრომობს, თუმცა არის გესლიანი და ამ გესლით ის იგერიებს წერს. აი ასეთი არის მამათა და შვილთა ბრძოლის ზოგადი მონახაზი, რომელზედაც დღეს ჰქონდა ჩვენ საუბარი. Მე ვფიქრობ, რომ თქვენი დავალება ძალიან საინტერესო იქნება, თუ აი ამ ორი ადამიანის შემოქმედებიდან გამოვიტანთ დასკვნას, ვინ არის მართალი გრიგოლ ორბელიანი, რომელიც თავის წარსულზე არის დაფუძნებული, თუ ილია ჭავჭავაძე, რომელიც სწორედ წარსულის საფუძველზე აგებს აწყოს და აგებს მომავალს. ასეთი არის ჩვენი დავალება. ძალიან დიდი მადლობა დღეს მოსმენისათვის. შევხვდებით მომავალ გაკვეთილზე. მადლობთ.